Interpretația iho, cu at Constituția, gulismobda, ertim care, da, Constituția stan, miahloe bulda, mis tanabar, practiculi, nișnelobi tanabar, document da sahels, gulismobda, meorem care. Nu minda, șegah se notrum, ozdeer titlis, Constituția, romesac, cuenac, tavșive, vahseneft. Kansas Grove Spirobeps, Constituția Smirebisas, da, Velas Kargat Mogersenebat, Constituția, Ozdeer Titlis, Constituția Smireba, referendumit. Am denat, cuat Constituția Smirebistuis, Espiroba, Tairweodat, Ucven, Amas, Constituția Zdavartnet. Șegah Seneptimasac, Rom, Todesa Cuven, Șeokmenica, Constituția Comisia, Mașin mi-a vrut dat genileba, romelșit șauțeret, rom ikmneba, sa Constituția Comisia, romel mațunda muamzados Constituției proiecte, romel sac parlamenti ori mesamedis umravle sovit, gaitans referendumze Constituției misagebat. Icat spactiura, ciuens dat genileba și copiroba, rom Constituția es referendumit miereb. Ciueni politicuri spectris absoluturi umravlesobis da shemizlia vtkva sruli politicuri spectris shetanxmebit chven uarqavit svadasva etapze shesadzloa gansqvebuli motivebitats uarqavit referendumis gza da ayam zime pirobebma shesadzloa gvaizula rom zalyan kargad gvemushava da me davetanxmebi kalbaton rusudans რომ დოკუმენტი, რომლის სახელზეც ჩვენ ახლა ვდაობთ, ჩემის აზრითაც არის ძალიან კარგი დოკუმენტი, შესაძლოა ჩვენს პირობებში ოპტიმალურიც კი, რისი საშუალებაც ამ პარლამენტს მისი შემადგენლობიდან გამომდინარე ქონდა, მე მგონი ამ დოკუმენტში ეს ასახულია და ყველა მხარე აქტიურად თანამშრომლობდა ამ ოპტიმალური ვარიანტის მისაღება და მე აქ მინდა აღნიშნო როგორც სახელმწიფოს მეთაურის ისე საპარლამენტო უმრავლესობის ისე საპარლამენტო ოპოზიციის სხვადასხვა წარმომადგენლების დიდი ღვაწლი ამ დოკუმენტის დღემდე მოტანაში და შემუშავებაში. ახლა მე მესმის მთელი პრობლემა იმისა რომ ეს დოკუმენტი სადამდეც ჩვენ დღეს მივედით ცილდება კონსტიტუციურ კანონს ხელისუფლების შესახებ. Მუშაობა იმდენად წარმატებული აღმოჩნდა, რომ ეს უფრო ვრცელი დოკუმენტი არის. Ამასთანავე რამდენიმე არგუმენტი მე უკვე ვთქვი, არსებობს სხვა პოლიტიკური ხასიათის არგუმენტებიც, ერთმანეთისთვის გაგვიზიარებია ჩვენას არგუმენტები საჯაროთაც და ისეც კონსტიტუციის მიღება გარკვეულ პრობლემებს ქმნის ჩვენის შეფასებით. Კონსტიტუციური კანონისა ხელისუფლების შესახებ და კონსტიტუციისა მეორეს მხრივ აი ამ ალტერნატივის მოხსნად ჩვენ გვეჩვენება კონსტიტუციური აქტი. Სახელწოდება დოკუმენტისა, თქვა ჩვენი შემოთავაზებით სასურველია იყოს კონსტიტუციური აქტი, რომელიც განსხვავდება კონსტიტუციური კანონისაგან ხელისუფლების შესახებ თვითონ ამ დოკუმენტის ტევადობიდან გამომდინარე და რომელიც ძალიან ახლოა კონსტიტუციასთან. Აქვე მინდა ვთქვა, რომ განვიხილავდი ჩვენ სხვა ვარიანტსაც, რომ შეიძლებოდა ამ დოკუმენტს დარქმეოდა ძირითადი კანონი, მაგრამ მაშინ რაკი ძირითადი კანონი ჩვენი ტრადიციით კონსტიტუციასთან იყო გაიგივებული, მოგვიწევდა ჩაგვეწერა, რომ ძირითადი კანონი, რომელიც მუშაობს, რომელიც მოქმედებს კონსტიტუციის მიღებამდე. ჩემის აზრით ეს გაართულებდა შეთანხმებას აი ამ რამდენიმე მხარეს შორის, რომელიც პარლამენტში წარმოდგენილი არის. თუ ჩვენ, თუ პარლამენტი მიიღებს ჩვენს წინადადებას და ჩვენ ერთადერთნი არა ვართ, ვინც ამას უჭერთ მხარს, რომ წარმოდგენილ დოკუმენტს, ვრცელ დოკუმენტს, რომელსაც ნუ გავექცევით იმას, რომ ორი უმნიშვნელოვანესი თავი აკლია კონსტიტუციამდე, ეს არის ადმინისტრაციულ-ტერიტორიული მოწყობის საკითხები და ეს არის ფაქტიურად თვითმმართველობის საკითხები.
მიტომ ის კონსტიტუციად ძალიან ნაკლული იქნება. Ხლა 21 წლის კონსტიტუციაშიც არ არის ბევრი რამ განსაზღვრული, მაგრამ ის უფრო პოლიტიკური დოკუმენტი იყო, ფაქტიურად გასაგდებად გამზადებული, გასაძევებლად გამზადებული საქართველოს ხელისუფლების მიერ ნაჩქარევად მიღებული და ამდენად ის ამ ანალოგიად არ გამოდგება. Tu ჩვენ მივიღებთ ამ წინადადებას, რომ დოკუმენტს ვარქმევთ კონსტიტუციურ აქტს სახელმწიფოს შესახებ, მაშინ პრეამბულაშივე ჩაიწერებოდა, რომ ეს აქტი წარმოადგენს ქვეყნის ძირითად და უზენაეს კანონს, რომელიც მიიღება და რომელშიც ცვლილებები შეიტანება პარლამენტის წევრთა 2/3 უმრავლესობით. Ყველა სხვა კანონი სრულ შესაბამისობაში უნდა იყოს კონსტიტუციურ აქტთან. Ვთქვათ, ფაქტიურად ჩვენ გთავაზობთ იმ შვალეთს, იმ ოპტიმალურ ჩვენის აზრით ვარიანტს, რომელიც შესაძლოა მისაღები დარჩეს პარლამენტში წარმოდგენილი პოლიტიკური სპექტრის დიდი უმრავლესობისათვის. Აქვე ისიც მინდა გავიხსენო, რომ მთელი ეს ჩვენი მუშაობა ბოლოთვის განმავლობაში ამ სულისკვეთებით იყო, რომ ჩვენ მივიღოთ კონსტიტუციის რანგის კანონი და სასურველი იქნება ეს შეთანხმება ან ამ, ან რომელიმე სხვა ვარიანტს, ვთქვათ, თუ შემოგთავაზებს ვინმე, სახელწოდებით დამთავრდეს და დაგვირგვინდეს. Მადლობთ. მადლობთ. ქალბატონ ფიქრიაც, თუ სხვა მსურველი არ არის, ქალბატონი მაია. Ჟანეთ ბატონ დავით, მეექვსე მიკროფონი. Მადლობთ, დათო ბერძენიშვილი, დემოკრატიული ფრონტი. Ეს ის საკითხია, სადაც პარლამენტში არც იყო მოსალოდნელი, რომ რაიმე სერიოზული ასთა სხვადასხვაობა გვექნებოდა, რომელი სიტყვა რა ტონალობით და რომელ აბზაცში. ქალბატონ ფიქრიაც, თუ სხვა მსურველი არ არის, ქალბატონი მაია. Ჟანეთ ბატონ დავით, მეექვსე მიკროფონი. Მადლობთ, დათო ბერძენიშვილი, დემოკრატიული ფრონტი. Ეს ის საკითხია, სადაც პარლამენტში არც იყო მოსალოდნელი, რომ რაიმე სერიოზული ასთა სხვადასხვაობა გვექნებოდა, რომელი სიტყვა რა ტონალობით და რომელ აბზაცში ჩაწერილი იყო, ეს იყო სულ მსჯელობის საგანი. Რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს უჭერთ მომზადებულ ტექსტს, ნორმალური მიდგომა არის. ბატონმა კოტემ იკითხა, რომ აი რუსეთის აით მიექანება და თავად იჭრის პრაქტიკულად იმ ტოტს, სადაც თითქოს მას პერსპექტივები უნდა ქონოდა. ჩვენ ძალიან ათლად ვხედავთ რუსეთი მიექანება საბჭოთა წარსულში. Და საბჭოთა წარსულში მიექანება იმ ადამიანების მიერაც, ვინც ჩამოთვალა ბატონმა კოტე გაბაშვილმა და აგრეთვე იმ ადამიანების მიერაც, ვინც დელიკატურად არ ჩამოუთვლია, ანუ მთელი რუსული ხელისუფლების არჩევანი დღეს არის რაღაცა რაფინირებულ ჩეკისტებსა და არარაფინირებულ ჩეკისტებს შორის და 2007 წელი რუსეთში არის საარჩევნო წელი და საარჩევნო წელი ყველა, რაც მე მინახავს კვალიფიციური ექსპერტის, რუსიც და დასავლელი ექსპერტის შეფასებით, იქნება შეჯიბრება ქსენოფობიაში, შეჯიბრება იმაში, თუ ვინ უფრო კარგად დაარწმუნებს რუს ხალხს მართველი ჩეკისტურ კომუნისტური ნომენკლატურიდან, რომელი ძალა და რომელი პიროვნებათა ჯგუფი შეძლებს უფრო საქართველოს დასჯას, პოსტსაბჭოთა სივრცეში იმპერიული ზრახვების რეალიზებას, შემდეგ სხვადასხვა კონტინენტებზე უკვე წარმატებულ სპეცოპერაციებს, ადამიანების მოწამვლას და ასე შემდეგ. ამიტომ ხვალ ამაზე ჩვენ უფრო ვცლად ვისაუბრებთ ესეთესთან დაკავშირებით, მაგრამ სულიად ნათლად ჩანს, რომ ჩვენ გვყავს არც თუ სუსტი მოწინააღმდეგე რუსეთის დღევანდელი ხელისუფლების სახით, მაგრამ ისტორიულად ასუსტების ტენდენციის მქონე მოწინააღმდეგე. Და ჩვენ გვყავს გაცილებით უფრო ძლიერი პარტნიორი ევროატლანტიკური სივრცის სახით, სახელმწიფოებისა და ორგანიზაციების სახით და ტენდენციების თვალსაზრისით მისი გავლენა კავკასიის რეგიონში, ამ ევროატლანტიკური სივრცის
ძირითადი მოთამაშეების გავლენა ჩვენს რეგიონში, შავი ზღვის რეგიონში და კონკრეტულად საქართველოში მნიშვნელოვნად იზრდება. Ამიტომ ჩვენ არაფერი შესაშინებელი არა გვაქვს. Რუსეთის სიძლიერის მანიშნებელი კი არ არის ის, რომ რუსეთის დუმა ასეთ უპრეცედენტო დოკუმენტს იღებს, სადაც პუტინისავე შეკვეთით ავალებს პუტინს, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა აღარ ცნოს. Ეს არის რუსეთის დაუძლურების მანიშნებელი. Უძლური და სუსტი აკეთებს ასეთ ისტერიულ განცხადებებს უკვე საპარლამენტო ტრიბუნიდან და საპარლამენტო დოკუმენტის სახეს აძლევს მას. Ჩვენ შვიდად და ნორმალურად ხვდებით ამ პროცესს. Ну, დანარჩენ ხვალ გავაგზელებთ. Ხვალ გამოვალთ ესენგედან თუ ზეგ, ამაში ვერ ვეთანხმებით ჩვენ ერთმანეთს ოპოზიცია და უმრავლესობა. Მე მგონია, რომ სერიოზული ნაბიჯი იდგმება საქართველოს პარლამენტის მხრიდან. დღევანდელი დოკუმენტის მიღებითაც, ხვალინდელი განხილვითაც, ნახოთ ხვალინდელი კენჭისყრის შედეგებით. Am zamtars, საქართველო, SNG-ში, ვეღარ იქნება ეტყობა და მე ვეთანხმები იმ ავტორებს, აი ამ კონკრეტულ საკითხებში, ახლა SNG-ზე აქ საუბარი არ არის, იმიტომ რომ თემა სხვა არის, მაგრამ რუსულ სივრცეში საქართველოს ყოფნა რომ თავსებადი არ არის, ჩვენ ამაში ვართ შეთანხმებული და დანარჩენს გამოავლენს დრო. Მთავარი არის არ შეუშინდეს საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლება. Პარლამენტში მე ის ვერ ვხედავ. Არ შეშინდეს აღმასრულებელი ხელისუფლება. Ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ტელევიზიით ვიხილოთ საქართველოს პრეზიდენტი ამ საკითხებთან დაკავშირებით. დიდი ხანი არ გამოჩენილა. ეს ვიცი ბატონო ზვიად. Კი ბატონო, აი ასე ექცევიან ოპოზიცია ახლა უმრავლესობას. Თოთ. Პატრიციმულო ხდომის თავმჯდომარე, პატრიციმულო კოლეგებო. ცხინვალის ბოლოდოინდელ მოვლენებში ზედმიწევნით ზუსტად აისახა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების არსი. Განსხვავებით შევარდნაძის ხელისუფლებისგან, რომლის მთავარი მახასიათებელი იყო უინიციატივობა და უმოქმედობა, სააკაშვილის ხელისუფლება ხასიათდება აქტიური მოქმედებით, მაგრამ ხშირად სტრატეგიულ გეგმას მოკლებული მოქმედებით, სულსწრაფობით, შეუქცევადი წარმატების მოსაპოვებლად აუცილებელ კომპონენტთაგან ზოგის გაუმართლებელი, ხანდახან აუხსნელი უგულებელყოფით. სადავო არ უნდა იყოს, რომ ცხინვალის რეგიონში კონფლიქტის გადაჭრის გზა ქართულ-ოსური ურთიერთობების მოგვარებაზე გადის. თავდაპირველად ამ მიმართულებით გადაიდგა კიდეც კონკრეტული, გარკვეულწილად წარმატებული ნაბიჯები. Ამ ხაზის გაგრძელება, დახვეწა და გამრავალფეროვნება აუცილებლად მოიტანდა დადებით საშუალედო შედეგებს, ოსების მხრიდან ქართველებისადმი ნდობის განმტკიცებას, ადგილობრივი ოდიოზური რეჟიმის პოზიციების საბოლოო მოიყევას. Ცხადია, იმისთვისაც უნდა ყოფილიყავით მზად, რომ ამ კურს, როგორც კოკოჰითის, ისე მისი მხარდამჭერი რუსეთისგან კონტრნაბიჯები, მათ შორის ღია თუ ფარული პროვოკაციებიც მოჰყვებოდა. Ცხადია ისიც, რომ პროვოკაციების განეიტრალების ერთადერთი გზაა, არ ჰყვე მათ, არ მისცე მოწინააღმდეგეს შესაძლებლობა, რომ ჩაგითრიოს ამ პროვოკაციებში. ამისთვის კი კარგად გააზრებული და დათვლილი გეგმა უნდა გაგაჩნდეს, რომელიც გულისხმობს ყველა ამოქმედებული რგოლისა და მექანიზმის შეწყობილ გამართულ მუშაობას, სრულ თანამოაზრეობასა და ერთიანობას ხელმძღვანელობაში. Ამ მხრივ კი პრობლემები სრულიად ნათლად გამოჩნდა. Აშკარაა, რომ ზოგმა ხელმძღვანელმა გადაჭარბები შეაფასა საკუთარი და მთლიანად ჩვენი მხარის დღევანდელი რეალური შესაძლებლობები და ძირითადად გამართლებული ჰუმანიტარული შტურმი გაუმართლებელი ძალისმიერი შტურმის ელემენტებით შეავსო. ეს ავანტიურა კონტრპროდუქტიული აღმოჩნდა. ომობანას უპასუხისმგებლო თამაშს მსხვერპლი, ქართულ-ოსური ურთიერთობების მკვეთრი გაუარესება, კოკოითის გაძლიერება და მისი რეჟიმის კონსოლიდირება, ჩვენივე მოკავშირეების გაღიზიანება და უკმაყოფილება მოჰყვა. Პრაქტიკულ პოლიტიკაში მით უფრო მაშინ, როცა რუსეთის ნაირ არაკეთილ სინდისიერ, ყველაფრის მკადრებელ და არაკეთილ განწყობილ, ანუ მტრულად განწყობილ მეტოქესთან გაქვს საქმე, არავინ გაგამტყუნებს, თუ ორმაგი თამაშის ფანს გამოიყენებ. Ერთ სიტყვი დღეს, მეორე სხვალ, ან სულაც ერთს განაცხადებ და სხვა რამეს გააკეთებ. Მაგრამ ეს ტაქტიკა გააზრებული სტრატეგიის ჩარჩოებში უნდა განხორციელდეს.
Хола როცა შენი ერთი ხელი მეორე სუშლის, როცა შენსავე მოკავშირეებს საკუთარი ხელების შეუთანხმებელი, იმპულსური მოძრაობებით აბნევ, ეს ვერაფერი პოლიტიკაა. Დღისით სამშვიდობო მოლაპარაკებები ღამით ომი. Შთაბეჭდილება ისეთია, თითქოს საქართველოს ცალკე დღისა და ცალკე ღამის მთავრობები ჰყავს. Უფრო სწორედ ჰყავს ღია ფორმალური და ოფიციალური მთავრობა, რომელიც რატომღაც შეზღუდულია თავის მოქმედებებში და მის პარალელურად ჩდილოვანი არაფორმალური, არაოფიციალური ჯგუფი, რომელიც არალეგალური კონსტიტუციისა და კანონმდებლობის მიღმა არსებული ბერკეტებით მართავს პროცესებს. Თანაც მართავს ცუდად, სამაგიეროდ ყოველგვარი პასუხისმგებლობის, უფრო სწორედ პასუხისგების გარეშე. Ცალკე გამოვყოფ ცხინვალის რეგიონის პრობლემატიკის თაობაზე საერთაშორისო კონფერენციის მოწვევის სავსებით ნორმალურსა და პოტენციურად ნაყოფიერ იდეას. ეს იდეა პრეზიდენტმა მხოლოდ მაშინ გააჟღერა, როცა მისთვის ნათელი გახდა, რომ ერთი ხელის დაკვრით ცხინვალის პრობლემა ვერ გადაიჭრება. Იდეის ხელშესხმას კი სერიოზული მოსამზადებელი სამუშაო სჭირდება და ამ სამუშაოს ლომის წილი იდეის გაჟღერებამდე უნდა შესრულებულიყო. Პარტნიორებთან მოლაპარაკება, მათი მხარდაჭერის მოპოვება, კონფერენციის მონაწილეთა სიის, დღის წესრიგისა და სხვა უმნიშვნელოვანესი დეტალების შეთანხმება და არა ფაქტის წინაშე მოკავშირეების დაყენება. Ასეთია დიპლომატიური პრაქტიკა. Უმრავლესობიდან უკვე გაისმა ხმა, მართალია სხვა საკითხთან მიმართებით, გაგვაგებინეთ, რაში მდგომარეობს სტრატეგია, რა უნდა იყოს ამა თუ იმ წამოწყების